ზემელებით სავსე ძირებს ვრდა არ ამისდევა სიყვარული იწყებოდა ასე ტოტებ მომყავა და მთვარე გადისწყალთ ახალადები ვავსებ გეჩქარება კითხავთ და დომდე სიყვარული იწყებოდა ასე. იყოს სახელობის პრემია დააარსა და ქალბატონ ლუარა სორდიას, რომელმაც დაწერა შენ მამიკოს მეტი ჯვარი ესეროს შენ ბაბაზე დაწერა ძეგლი. წადი ეხლა და ბარბი დამინახე ბარბი. მოდი ახლა რა მოუკანე ქალბატონ ლუარა სორდიას, მოდი ახლა დამანახე. აი ქალბატონ ლუარა მოგართვა. Ezo papres mierde. Vidi shilo, ezin tkeveliani baba. Babu. Babu. Dadi, ikade, dasche, kulatne dadi, dadi. Versun khav jangulis garashe versun khas verarin. Chen lider ekres, romelis aris nu ekres samies gatsveba namila karunda. Tko simpatia ise ნებით გას ჩემსა და ბეშან შორის წლები, ტკივნეული წლები, იმიტომ რომ მიმძინც მეც თქვენსავით უბეშანობა ტკივა გრძნობ იმასო, რომ ბეშანის წასულით დაცარიელდა, გარემო დაცარიელდა, გაჩნდა ისი ცარიელე, რომელიც ვერაფერმა ვერ ამოაოსო. რა ეპიტეტი შეიძლება მიესადაგოს მას? ჩემი აზრით, ალბათ ის, რომ ბეშან ხარაიშვილი იყო დედა ბუნების შესატყვისი კაცი. ბუნება იყო თავად ეს კაცი. კაცური ბუნება განფენილი თაში უფრო მეტად ჩნდება ადამიანის ბუნება. თა ავლენს ჩვენს ხარბეზებსაც, ჩვენს ღირსებასაც და მინდა გავიხსენო მეტამ სმართლა იმ დროს ჩემი ბეშანი ცოცხალი იყო და ჩემი თენგიზ ჩალაური და ბეშანი მეგობრებთან ერთად ჩამოვიდნენ სვანეთში. მოვიარეთ მთელი სვანეთში და აი აქ ბეშანი თურმე ჩვენ არ გცოდნია. აი ეს ვიგრძენით ხომ გვიყვარდა, ხომ მართლა აი ამ სიყვარულს ყველა გულით ვატარებდით, მაგრამ ყოფილა ჩვენ ურთიერთობაში აი ისეთი პლასტები, რომელსაც ჩვენ ვერ ვხედავდით, ისეთი შრეები, რომელსაც ვერ ვცდებოდით. სოფელ ნაკიფარში არის უნიკალური ეკლესია, რომელიც შემკულია დიდი მხატვრის, მეფის მხატვრის თეოდორეს ფრესკებით. ამ ეკლესიაში ინახება თამარ მეფის თასი, რომელიც მან აი ამ დიდ ეკლესიას უძღვნა და აჩუქა. ამ თასს სვანები არ გამოიტანენ. ამ თასს არავის არ უჩვენებენ. თქვენ წარმოიდგინეთ, მოქმედი ეკლესია დღეს იქ სასულიერო პირებმაც კი არ იციან სად ინახებს თასი. ეს არის სოფლის საიდუმლო და არავის თუ მარტო გამოუტანა აი ამ ეკლესიის დარაჯმა სასმელი ჩაუსხა, დალოცვინა კიდევაც და სასმელიც დალევინა მთასიდან. ჩოქზე დადგა
მის სულს მეტაცვალა. წმინდა გიორგის ხატის წინაშე თქვა ასეთი რამ: მე რომ ახლა ამ წუთას მოვკვდე, ბედნიერი წავალა ქვეყნიდან. მე ვერ ვიცე ისეთ რამეს, სიზმარში ცხოვრობენ ვიფიქრებდიო. აი ეს არის ჩემი ყველაზე დიდი ლექსი, ჩემი ყველაზე დიდი შემოქმედება, რასაც ახლა მე განვიცდი და ქახალზე რომ ვერ გადავაფასო. რომელი ერთი გავიხსენო, სათავე ბევრთამდე ამეთი თემგურის, სხვათა შორის ერთი საოცარი თვისება ქონდა მას. როცა უკვე აი ამ წვის იმაში იყო, ფეხსაც მეუს იხდიდა კაცი. დიდი გალაქტიონის სიტყვები ცვრიან ბალახზე თუ ფეხში შოლან, არ გაიარე რა მამული, აი ამას ცოცხლებდა, შენს თვალწინ ცოცხლებდა. ავედით იქ ევგურის სათავეში, ყველა მდინარე გამოედინება მყინვარიდან, კლდეა გადახსნილი და მახუბზიკიდან ეს ევგურის წყალი. ხალხო, დადგა აი ამ ვარდნილი წყლის ქვეშ და იდგა. იდგა და შევარდი მერე გაჯიშებული მეთქი ჭკუა და ქრიგე თქვა, ჩიკაობით გამოვიყვანე იქიდან. ეს რო გაქცრისოს მერე სადმიდი ხარ თქვა და არა. არა, შენ ახლა ვერ ხვდებიო, მე საიდან გამომიყვანეო და ამ უფერულ ყოველდღიურობაში როგორ დამაბრუნდეო. მე მინახავს იქ ერთ ადგილას, ხნავდენ შევარდა ფეხში შველი გაუწვა წინ ხარებს, ვიღაცა თიბავდა აგიყოლია ჩვენს შევედით და თიბოაში მივეხმარებ. აი ამნაირი კაცი იყო, ყველაფერი ახარებდა, ზეპირად იცოდა თელის პოეზიის შედევრები, რომელიც იქმნებოდა ახალ ქართულ ლიტერატურაში. როგორი სიხარული, გამოხატვის როგორი ფორმა, აგერ ბატონი ტიტე წერალ გამოვიდა არჩივ ფირცხალავას, ესე იგი ფირცხალავა ვახსენეთ და შემხვდა მე ბეჟანი, ეს რატა წერა არჩივ ფირცხალავამო, როგორც პოეტის სამძიმარზე მოსულ პოეტებს ისე შეუყურებ ჩემ ქუჩის მოწყენი ნაცვლებს, რამხელა პოეზიაიო და თან საოცრება. კაცო, ამ საუკეთესო ლექსებშიც საუკეთესო ადგილებს ამორჩეოდა ხოლმე, გადაგდებდა თავის მხელოვარებას, თავის სულის თვალობას, საფრად განიცდიდა ცხოვრებას და ვერ იტანდა ამ მონოტონურ ყოფას. დაუძინებელი მტერი იყო მისი სიმძაფრეში, ხედავდა მხოლოდ თავისი ცხოვრების აზრსა და გამართლებას და გარეგნობას რა სვანაირი ქონდა. ახლა სასაცილო რა არის კაცო, წლებით წლობით ადრე ვიცნობდი მე თამაზის, გაცილებით ადრე გავიცანი ბეჟანზე მე თამაზი და გადასარვი ურთიერთობა მაქვს დღემდე თამაზისთან, მაგრამ სხვა იყო ბეჟანი, სულ სხვა იყო, სვანაირი იყო. არავის სამკო გავდა და არავინ არ გავდით მას. მერე შერმადი ქალთან შედევნი ჩაბისფერი აგონია, ზეპირად იცოდა თემურ ჩალაბაშვილის სამთები და მსგავსება
აი რა პირადად მე ბეჟანთან მაკავშირებს არასოდეს სუპრაზე თავის ლექსად კითხულობდა კითხულობდა თავის მეგობრის ლექსებს ხანდახან როცა ჩავეციებოდი შეიძლებოდა ეთქვა დიდი ხვეწნის მერე მე ახლა ჩამოთვლა რომ დავიწყო მისია ლექსებიდან ჯერ ეკლესიაში რო შევყვანე იქ დაცვალი შეიარაღებული სახმარო ლექსი დამიწერა ეკლესიაში შევიძებ დავხვდი ბერდენ კათოპითაო ეს საკუმარო ლექსი რომელი ერთი გავიხსენო მაგრამ ყველაზე მტკივნეული ლექსი რაც მე განსაკუთრებით მტკივა დღესაც თორე დარდისგან ხამეთე ტრდება 40 მილიონს ცინში აცნათავრობ შევიცოტავდე ურაცები შემოდარდებად კითხულობ რომელიც უკვე უნდა გაფენებულიყო სრაფად გადაიყრიდა რუბელს პირის სახიდან და არ გაგრძნობინებდა შენ თავის ტკივილს არ მოგახვეულდა საოცარი კაცი იყო და ფოდისვიდი რომ გამიგრძელდა მე ახლა ქალბატონ გოვერას მადლობა მინდა მოახსენო მადლობა მინდა მოახსენო მისცა ქალბატონ გუნას ის იმიტომ რომ ასე როს რუნავს და გუნას იმიცის ერთი რამ რომ ბეჟახარაიშვილს სიკვდილის შემდეგ მეტი პატრონობა უნდა სიცოცხლეში რომ ჭირდებოდა მას და პატრონობს კიდევაც პატრონობს და ეს მაგალითი გადამდებიც რო იყოს კარგი იქნებოდა. ყველას დიდი მადლობა, ვინც დღეს აქ მოგწამდი, აი ამ საღამოს ორგანიზატორებს ყველას დიდი მადლობა და დავასრულებამდე. ერთ-ერთმა, ერთ-ერთი დიდი მუსიკოსი როცა გარდაიცვალა, თითები აგუზრავა. ლაპარაკობს ადამიანი და სათმედიხა ვერ გავიგე. თითები ამოძრავა და თქვენ აი ამ კაცმაო ვინ იცის იქნება თავისი ყველაზე დიდი ნაწარმოები იმ ქვეყნად დაუკრა ეგვინც ხდება იმაზე რომ ბეჟან ხარაიშვილმა თავისი ყველაზე დიდი ლექსები იმ ქვეყნად დაწერა